რას არ ნახავ Carrefour-ში. ესე იგი, ბურიტო ქათმით. ამ დიეტის დედა ვატირე მე თორე ამას უნდა ჭამდეს წვადის და ხინკალის. ვა! ვა ხო? როგორ ხარ? ჰა, აქ რა გინდა? ჰა? ეს რა არის და? ვაუ, რა მაგარი რაღაცა ყავს. რა Carrefour-ში ვიყავი ეხლა რაღაცა ვიყიდე და იმას ვიღებდი პატარა ვიდეოს. და რა მიტინგზე ხო არ მიდიხარ, ვა ხო მიტინგზე? ხო, მე მაშინ ვედი. მერე რა გინდა მშვენიერი ნახე ზანზალაკები, შეხედე. რა ნავაროჩენი ის ყოლია. საით გაგიწევია? ელექტროა, კაცო. ჰა? ელექტროა პახოდო, აკუმულატორი რამე ხო? რა შვები, საით მოდი? ხო და ვიცი ხო არავინ დაიჯერებს ეხლა ამას. ჩემნაირი ჰა. ბევრისთვის კომფორტულია ხო? ხო, სამთლიანია და არ გინდა დიდი ბალანსიროვკები და ჰა, ნახეთ ხალხო. გამოვედი კარფურიდან და უცებ ვახო ტატიშვილი თავისი ელექტროველოსიპედით. რა ვე, რაღაცა სადიეტო ის ვიყიდე, ჩემი ის ხო იცი? ბურიტო. გაგიგია ეგეთი? ქათმით. ხო და რაღაც ვიდეოს გადაღებას ვაპირებ და უცებ შენ დამეჩითი აგე. სად მიდიხარ, რა შვები ეხლა? ჯერ არა გვაქვს კონცერტები. ჯერ არა, ხო და რა, იქნება ალბათ რაღაც რაღაცა თუ უკვე დაიწყეს. რა ვიცი, იმედ ხო მშვიდობა იქნება, რაც მთავარია. ჰა? მთავარია მშვიდობა იყოს. უნდა იყოს. რაო? ოლობანამ. აა, ე. სულ მაგ დღეში არა ვართ ბოლო 30 წელი ვახოჯან? აა. შენ რას ვები ეხლა, შენ რას ფიქრობ ამ ამბავზე, როგორ ჩაივლის ეს ყველაფერი? აა? მე მეჩვიდია ტრამპი არ მოკლან კაცო. კაი, რას ლაპარაკობ კაც? ისეთნაირად იყო ეს რევოლუცია მომზადებული. ხო. მე მგონი იმის იმედით იყო რომ ტრამპ ისა რომ მოეგო ბაიდენს. ვა, პირველად გავიგე ესეთი ვერსია, ნახე. ხო და რო წააგო ემან ეს მომზადებული მაინც იყო ეტყობა რევოლუცია თუ რა ვიცი. აბა ეხლა კაცო რა ვიცი ევროპიანა, ამერიკიანა ენა ყველა ჩემ წინააღმდეგ იყო. კიდე კაი რო ესე, მაგრამ დღევანდელი ესე იგი ტრამპს რო ესე იგი რო არ მოეგო რა ყველა ესე იგი მაშინ რო ესროლეს ტრამპს, შენ თვლი რომ უნდა მომკვდარიყო მაშინ? ერთ თავი რო არ გაეწია გვერდით, ყურში რო მაშინ ეს რევოლუცია რა იცი რა რითი დამთავრდებოდა. ჩორტი ზნაეთ რითი დამთავრდებოდა. ნახე ეს ვერსია კი არ მომისმენია არასოდეს. არა კაცო უნდა იცოცხლოს. ახლა მე ნოემბერში გავხდი 83 წლის. აჰა, კიდე ერთხელ გილოც. აა და ბაიდენი ისიც ნოემბერში გახდა 82-ის, ერთი წლით ჩემზე უცროსია. აჰა. აბა ეხლა შეადარე ჩემი თავი ბაიდენს. რა ვერ გავიგე რითი ვერ ჯობი ხარ? აბა ის იმას მთელი ამერიკა და მთელი მსოფლიო ემსახურებოდა. მე მარტო ჩემი ცოლი. რა გინდა საქართველოც მოგემსახუროს გინდა? აა? ისე ვახო, მე ასე რო დავდივარ სხვადასხვა რაღაცა ლექსები და ისე რო მოგვდის აზე? ხო. ამა მთელმა ქვეყანამ იცის. ამაზედაც დავწერე რაღაც რაღაცები და მერე რომ ვიზე ამბობ? რომ დავდივარო. თან წერ და თან იმას შვები დადიხარ? ვახო ბავშვები არ გაჩერებენ ხოლმე ქუჩაში? აა? ვინ არ მაჩერებს? ნახეთ, აი ეს ხალხო მოვდიოდი ჩემთვის წყნარად, ბურიტოს რეკლამა უნდა გამეკეთებინა ქათმით და გამოვედი კარფურიდან და უცებ ვახო თავის სამგორგლიანი ულამაზესი ველოსიპედი. ნახე, მომზადებული იმებით დადის. წამიკითხე გეხვეწები, აი ხა ამ ვიდეოს დავდებ მერე მე და არ გავმაზავ. წამიკითხე ერთი რა არის. რო დავდივარ ხო. ხო, ბაიდენზე გეკითხა. აბა მითხარი. რა ისა ეს იცი ახალგაზრდა ძმაკაცებში აჰა. მეც ვითვლები ახალგაზრდა. გავიპარე. როცა მიდიან ქალებში მეც ვიყევი კონსულტანტად. მოიცა ახლა ხო უნდა მოვეთქვი. არ გაერთონ ერთმანეთშიო, ხო? არ გაერთონ ერთმანეთში ქალებს უნდა აგვიანდა და ეტა რა დროულია. შობა ახალ წელს გილოცავთ ჩვენ საქართველოს მთლიანად ყველა ქართველების ოჯახს ოპოზიციანა და აჰა, ესე გილოცავ ახალ წელს. კი, ნაცვალი, ჩვენც გილოცავთ ყველა. ევროპა რო გვეუბნება. ეგ მაგარი. ზისნი არ ვართ ჯერ იმისი. იმას თუ დაუფიქრდება, თვითონ თუა ჩვენი. ო შენ შემოგევლე და ხალხო რო იცოდეთ ამას რო ამბობს ვახო რამხელა ტაშია ხოლმე დარბაზში გაუჩერებელი მე ვარ მოწმე ცოცხალი ამის. ძალიან სერიოზულად რო არ მიდიხო წამი და გავიგებ. განუყრელი ცხვირი. კიდე რა ხდება მაგ დავთარში ვახო? რა რო დამთავრდა ეს ისა კაცო. პროცენტულად რო ავიღეთ ახლა ხალხის ნებაო რო იძახი. ხო. ხალხი ჯერ არ გამოცდა გარეთ. ა მათემატიკურად ანგარიშობ? შენ როგორც ფიზიკოსი კაცი, ხო? ხო და მათემატიკურად ვიანგარიშობ ზუსტად იქ პროცენტია რაც მიტინგი არიან რა. აჰა. ანუ 100 000 კაცი 3 მილიონ ნახევრის გამოდის სადღაც 2.5 2.7 3 ვიცი ახლა მილიონ და 200 000. აა, ხედავ როგორ მათემატიკურად უდგებ. ისე პროცენტულად ის არის რაც არის. ეხლა და რამე მიუძღვენი მაგას? მე რა ვის არის მოხდა? ახალგაზრდებს მინდა რომ მოეფერო და აბა მითხარი როგორ. იყვნენ მაგრები, აი მაგალითად მთელ ფეხბურთელებს არ ვეფერები მთელი საქართველო. აბა. აბა რა შვებით? აი მაგარია ჩვენი კვარა. მერამდე ჯერ გაგვახარა. მერე? აი ის ცოტა ისეთი სკლეროზის ამბავი. მაგარია ჩვენ თუ გინდა ესე მითხარი კაცო რა მნიშვნელობა? იქაუტაძემ და კვარა მერამდე ჯერ გაგვახარა, ვინც მათ ანტვრებს წარამარა, იმის დედაც შეგვაყვარა. ამას ქვია კულტურული გინება ხალხო, ხვდებით თქვენ? კულტურულად. აჰა. დიპლომატიური გინება. მოიცა ეხლა კიდე რა გაქვს? კიდე რა მაქვს და მინდა რომ ყველა იყვეთ მაგრები კაცო რა ამდენი გვასახელით ისინი. აბა რა? კაცო ილია თოპურია. ო, ვენაცვალე ჯიგარში. ან და ეხლა რო ჩამოვიდა ლევან ისა. საგინა. აა საგინაშვილი. ჰალკი, ჰალკი. მე და რამხელა კაცო და აა? დიდი. მაგრები ვართ ქართველები. აბა რა. მუშტიკრიბშიც მაგრები ვართ, კი არა მაგაში ვართ ყველაზე მაგრები კაცო, რას ლაპარაკობ? აქედან სად მიდიხარ ვახო შენ? სახლში რა. სახლში დასეირნობ ესე იგი. ესე რაღაცები სამიზეზი ვიყავი. აქ რა გაქვს კიდე გაქვს რამე რო წამიკითხო ვარ? აა დაგიჭირე ეხლა კონცერტის გარეთ და. აბა? თუ არ ეწყინება რა თქმა უნდა ეს ვისაც ეწყინება ცივი წყალი ბორჯომი უხვად გვაქვს. მიდი. მადამ ფრანკს რაც შეეხება. ოჰო, ოჰო. აზრი შემომაქვს მაგარი. დაიძაბა. დარჩეს ვიცე-პრეზიდენტად. ო. ოღონდ ერქვას მატა ჰარი და ეს ძალიან სერიოზული განაცხადი იყო ჩემო ვახო. ვიცე-პრეზიდენტი, რა სასიამოვნოა, აა? აბა, თუ გინდა ლაგედად გამოვაქვეყნე კაცო. კი, გამოვაქვეყნებ, ხო იცი რა გამოვაქვეყნებ ხა ჩემი ბურიტოს რეკლამის გარდა შენი რეკლამა ჯობია. ვახო ჯან, გავიქეცით აბა ეხა. ეხლა არ გინდა დაინახო როგორ რევოქს მივცემ ახლა. ემათ ფრთხილად იყავი კაცო, არაფერი დაგემართოს. ახე მთელი მოწყობილობები. პატარა კაცი, ოპა. ნელა, აბა კარგად. ჯიგარი, ჯიგარი. არა, ნუ რა გინდა ეხა ჩამიშალა ვიდეო, მაგრამ მე მგონი უკეთესი ვიდეო გამოვიდა.